ფიდო შეიკიდა მარგეტინგის აღმასრულებლიდან, რომელიც არის ნიუ-იორკიდან აშიშიდან. შეიძლება თუ არა რომ მივულოცოთ ჩვენს ქრისტიან მეგობრებს შობა. მსგავსი შეკითხვა არის ხადიჯა სულეიმანისგან. ის არის უნივერსიტეტის სტუდენტი ლონდონიდან. შეიძლება თუ არა რომ მივიღოთ საჭმელი და საჩუქრები ჩვენი ქრისტიანი მეგობრებისგან შობის დღესასწაულზე. მსგავსი შეკითხვა არის სულთან ხანისგან ტორონტო კანადიდან. ჩვენ ვიცით რომ შობის აღნიშვნა არასწორია, მაგრამ შეგვიძლია თუ არა ზრდილობიანად მივულოცოთ ჩვენ ქრისტიან მეგობრებს სეზონური დღესასწაულები და ფესტივალები, როცა გულით ჩვენ მათ არ ვითანხმებით, მაგრამ შეგვიძლია თუ არა რომ გამოვიყენოთ მათთან ურთიერთობისას კარგი სიტყვები, რათა მეგობრობა შევინარჩუნოთ. მთავარი კითხვა, რომელიც დაისვა არის, რომ თუ შეუძლია მუსლიმს მიულოცოს შობა ქრისტიან მეგობრს, მისცეს საკვები და საჩუქრები შობის დღესასწაულზე. ან ასევე მაშინ, როცა ვიცით, რომ ეს ყველაფერი არასწორია და თუ შეიძლება ზრდილობიანად უთხრათ კარგი სიტყვები, ან მიულოცოთ შობა, ან უთხრათ სეზონის მიხედვით კომპლიმენტები. ეს შეიძლება თუ არა. რაც შეეხება არამუსლიმებისთვის მათი დღესასწაულის მილოცვად, არამუსლიმების ფესტივალების უმეტესობაში გარეულია შირქი ან ისეთი რამ, რაც აკრძალულია ჩვენ შარიათში. ამიტომ უმეტესი დღესასწაული, რომელიც მოიცავს შირქს, ან ისეთ რამეს, რაც აკრძალულია შარიათით, იმ საკითხებში, რომლებიც ასკარად არასწორია, აკრძალულია ისლამში. ალლაჰი ბრძანებს ყურანში, სურა მაიდაში, მეხუთე სურის მეორე აიათში. შეეწიეთ ერთმანეთს ღვთისმოსაობასა და ღვთისმოშიშობაში. ამის შემდეგ აიათი გრძელდება, მაგრამ არ შეეწიოთ ერთმანეთს ცოდვასა და მტრობაში. ჩვენ არ შეგვიძლია დავეხმაროთ როგორც მუსლიმებს, ასევე არამუსლიმებს ისეთ რამეებში, რაც აკრძალულია ან გარეულია მასში რაიმე ცოდვა. ალლაჰი ბრძანებს წმინდა ყურანში, სურა ფურყანში, 25 სურის 72 აიათში. ისინი არ მოწმეობენ სისრუეს და როცა ავსიტყვაობას შეესწრებიან, ღირსეულად უვლიან გვერდს. ალლაჰი ამბობს ყურანში, რომ მორწმუნე არ მოწმობს სიცრუეზე. ასე რომ, როცა ჩვენ მივულოცავთ არამუსლიმებს მათ დღესასწაულებს, რომლებიც ჩვენი შარიათის წინააღმდეგაა, ვეთანხმებით ისეთ რამეებს, რაც რეალურად არის არასწორი. და ვამბობთ, რომ რასაც ისინი აკეთებენ არის სწორი და მისაღები. ჩვენ ვიცით, რომ დღესასწაულების უმეტესობა შეიცავს შირქს, განსაკუთრებით შობა. ასე რომ, როცა ჩვენ ვილოცავთ ვინმე შობას, ამით ვამბობთ, რომ შობა არის დღესასწაული, რომელიც მიხედვითაც ქრისტიანებს წამთ, რომ იესო მშვიდობამას იყო ღმერთი ან ღმერთის ზე და დაიბადა 25 დეკემბერს. და ისინი ზეიმობენ შობას თითქოს დაიბადა მათი ღმერთი, როცა ჩვენ ვილოცავთ მათ შობას. ამით რას ვაკეთებთ? ამით რეალურად ჩვენ მივულოცავთ მათ შირქს და ვამოწმებთ ალლაჰმა დაგვიფაროს ამისგან, რომ ალლაჰი დაიბადა 25 დეკემბერს. ასე დამგვარად ჩვენ რეალურად ვიღებთ მონაწილეობას შირქში. ალლაჰი ნათად ამბობს წმინდა ყურანში, სურა ფურყანში, 25 სურის 72 აიათში, რომ ისინი არ მოწმეობენ სიცრუეს. ალლაჰი ბრძანებს სურა მაიდაში, მეხუთე სურის მეორე აიათში, რომ არ შეეწიოთ ერთმანეთს ცოდვასა და მტრობაში. ასე რომ, როცა ულოცავთ ჩვენ მათ შობას, ჩვენ მოწმობთ, რომ ალლაჰმა დაგვიფაროს ამისგან, დაიდგინა ძე 25 დეკემბერს, ან ალლაჰი დაიბადა 25 დეკემბერს. ეს ორივე შემთხვევა აბსოლუტურ წინააღმდეგობაშია ისლამის სწავლებასთან. ალლაჰი ბრძანებს ყურანში, სურა მარიამში, 19 სურას 92 აიათებში და თქვეს, მოწყალე მშვილი დაიდგინაო, ფიცავს საშინელი სიკვდილზე თქვი თქვენ. ასე რომ, ვინც იტყვის, რომ ალლაჰმა დაადგინა ძე, ეს არის ყველაზე დიდი შეურაცხყოფა ალლაჰის მიმართ. სანიმზადა რიან გაიპონა მისგან მიწა დასკდეს და მთები ჩამოიშალოს და არ შეშვენის მოწყალეს რომ დაიდგინოს შვილი, რაც აცადაშინებდა ქვეყანასაზე და მოწყალეს წინაშე ყველა წარსდგება როგორც მსახური. წარმოედგინეთ ჩვენ მუსლიმებს, რომელსაც გვწამს ალლაჰის ერთადერთობის, გვწამს თავჰიდის, ვართ შირქის წინააღმდეგ, თუ კი მივულოცავთ მათ შობას, ჩვენ ამით ვამოწმებთ, რომ ალლაჰმა დაიდგინა ძე 25 დეკემბერს. ეს არის ყველაზე დიდი ცოდვა, ეს არის მიზეზი, თუ რატომ ამბობს ყველა სწავლული ამაზე, რომ ეს არის ჰარამი. შეიხულ ისლამ იბნ თაიმია ამბობს, რომ არამუსლიმთათვის მათი დღესასწაულების მილოცვა არის აკრძალული. თუნდაც საჭმლის გაცვლა ან ტანსაცმლის ტარება, დაბანა ან ფეიერვერკების გამოყენება. ესენი არამუსლიმების დღესასწაულებზე არის აკრძალული. ჩვენ არ შეგვიძლია მონაწილეობის მიღება ზეიმში, არ შეგვიძლია მათთვის მილოცვა და შეიხულ ისლამ იბნ თაიმიას სიტყვები არის გასაგები, რომ ასეთი რაღაცეები არის ჰარამი და აკრძალულია ისლამში. იბნ ყაიმის მიხედვით, ალლაჰის წყალობა მას ის ამბობს არამუსლიმებზე მილოცვა მათი დღესასწაულების, რომელთა უმეტესობაშიც არის შირქი და ისეთი რამები, რაც არის ჰარამი, კატეგორიულად აკრძალულია ისლამში. ეს მსგავსება იმისა, რომ ვიღაცამ იმრუშოს და მრუშობა მიულოცო, ვიღაცამ დალიოს ალკოჰოლი და უთხრა, რომ შენ ასეც აკეთებ, კარგია. ეს ყველაფერი არის ცოდვა. როდესაც მათ ულოცავთ მათ დღესასწაულს, შენ ეთანხმები მათ, რომ რასაც ისინი აკეთებენ, არის სწორი, რაც კატეგორიულად აკრძალულია. თითქმის ყველა სწავლული ამბობს, რომ ეს არის აკრძალული.
დღესდღეობით შესაძლოა შევხვდეთ სწავლულს, რომელიც ამბობს, რომ მილოცვა დაშვებულია, რადგანაც არ არის ყურანსის საჩუქრების ჩუქების ამ მილოცვის აკრძალვა, მაგრამ ასეთები ცოტანი არიან და ისინი არ მიყვებიან სწავლულთა უმეტესობას. პირადად მე შეიხული ისლამ იბნ თაიმიას ვეთანხმები, ასევე იბნ ალ-ყაიმს და სხვა სწავლულებს, რომ არამუსლიმებზე მილოცვა მათი დღესასწაულების არის აკრძალული და თუ წაიკითხავთ ნახავთ, რომ თითქმის ყველა სწავლულთა უმეტესობა ამას კრძალავს. ჩემი გადმოსახედიდანაც ქრისტიანებზე მილოცვა აკრძალულია, თუნდაც მათზე კარგი სიტყვების და სეზონის მილოცვა ცდილობის გამო. კარგი რაღაცეების სურვილი არამუსლიმების მიმართ არის ზოგადად დაშვებული და ამაში არ არის რაიმე პრობლემა, მაგრამ კონკრეტულად დღესასწაულის დღეებში და დღესასწაულის მილოცვა აკრძალულია. იმიტომ რომ შენ გადადიხარ ჭეშმარიტი გზიდან, რათა მიულოცო დღესასწაული, რაც ნიშნავს, რომ შენ ახალისებ ამ დღესასწაულს და ითანხმები ფესტივალს, რაც აკრძალულია. სხვა შემთხვევაში არამუსლიმთათვის კარგი რაიმე სურვილი, მაგალითად ჯანმრთელობის, სიმდიდრის ზოგადად დაშვებულია, მაგრამ კონკრეტულად დღესასწაულის დროს მილოცვა არის ახალისება და ჩემი დასწავლების აზრის მიხედვით ეს აკრძალულია. დღესასწაულში მონაწილეობის მიღება ან საჩუქრის ჩუქება, ან კიდე მათი ტანსაცმლის ტარება არის აკრძალული. ძალიან ბევრი მუსლიმი, რომლებიც არიან და რომლებიც ცდილობენ, რომ არამუსლიმების დღესასწაულის დროს უფრო მეტი იმუშაონ, მათ აქვს საშობაო ფასტაკლება, დივალის ფასტაკლება. ფიქრობენ, რომ უფრო მეტს გააკეთებენ, გამოიმუშავებენ. ჩემი გადმოსახედიდანაც ეს აკრძალულია. თუ ეს საშობაო ფასტაკლებაა, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ შობას ეთანხმები. და თუ ეთანხმები, ეს ნიშნავს, რომ შენ ეთანხმები, რომ ალლაჰმა დაედგინა ძე 25 დეკემბერს, ან ეთანხმები, რომ ალლაჰი დაიბადა 25 დეკემბერს, ალლაჰმა დაგიფაროს ამისგან. მუსლიმებისთვის, არამუსლიმებისთვის დღესასწაულების მილოცვა ან მასში მონაწილეობის მიღება და საჩუქრების ჩუქება, ან თუნდაც მეტი ბიზნესის გაკეთება და თქმა, რომ ჩვენ გვაქვს საშობაო ფასტაკლება. ეს არ არის დაშვებული და ეს არ არის სწორი შარიათის მიხედვით. შეიძლება არიან არამუსლიმთა წირი რაოდენობა, რომლებიც შესაძლოა ვერ იგებენ და არიან განაწყენებულები. მათ გავცემ პასუხს, რომ ჩვენ დღესასწაულების დროს ჩვენ არ ვაძალებთ არც ერთ არამუსლიმს, რომ მიიღონ მონაწილეობა ჩვენს დღესასწაულზე. წარმოიდგინეთ, თუ კი ინდუსი, რომელიც არის ვეგეტარიანელი, არ მოვა და არ მისურვებს ბედნიერ ტრაპეზას, იმიტომ რომ ის არ მიირთმევს ხორცს. მე არ ველოდები მის მოსვლას და ყურბან ბაირამის მილოცვას, რადგანაც არ წამს და ის არ ჭამს თხას, ხორცს, საქონლის ხორცს. ამიტომაც მე არ ვიქნები განაწყენებული, თუ კი ის არ მოვა და არ მომილოცავს ყურბან ბაირამს, იგივე იდულ ადჰას. წარმოიდგინეთ, თუ კი მე ვეთქვი ყველა ინდუს, სადაც უმეტესი ვეგეტარიანელი არის, რომ მოვიდნენ და მომილოცენ ყურბან ბაირამი, ისინი იქნებიან შეურაცხყოფილები. როგორ მომილოცავენ ისინი მე ყურბან ბაირამს, ჩვენ ვიცით, რომ ამ დროს ჩვენ ვკლავთ თხას, ან ძროხას და ისინი ამაზე ფიქრობენ, რომ არასწორია. მე პატივს ვცემ მათ ხედვებს. ამიტომ არამუსლიმები იგივენაირად უნდა ცემდნენ პატივს ჩვენ ხედვებს. ვიმედოვნებ, რომ ქრისტიანი პატივს ცემს ჩემ ხედვებს. ახლა ჩნდება ასეთი კითხვა. თუ კი ქრისტიანი მოდის და გილოცავს, შენ არ შეგიძლია გასცე პასუხი. არ აქვს მნიშვნელობა თუ კი ეს შობაა. შენ არ შეგიძლია მილოცვით უპასუხო, რადგანაც ეს აკრძალულია. საუკეთესო რაც შეგიძლია გააკეთო არის ის, რომ გაჩუმდე. ხოლო უკეთესი თუ კი იცი წამყვანი რელიგიები, თუ კი ნახე ჩემი ლექციები, უკეთესია აუხსნა ჭეშმარიტება. ეს პასუხი არის საუკეთესო, მაგრამ თუ კი არ იცი როგორ უპასუხო, მაშინ უმჯობესია გაჩუმდე. ან უთხრა მშვიდობა შენ, ან უსურვო, რომ ალლაჰმა მიცეს ჰიდაიეთი. ეს არის საუკეთესო რამ ჰიდაიეთის სურვება არამუსლიმებისთვისა. არის საუკეთესო დუა, რის გაკეთებაც შეგიძლია მათთვის. თუ ქრისტიანი მოდის ჩემთან და მილოცავს შობას, ვეკითხები თუ რატომ ზეიმობს შობას. ის მეტყვის, რომ შობა არის იესოს მშვიდობამას დაბადების დღე. შემდეგ მე ვკითხები, ამბობს ბიბლია, რომ იესო მშვიდობამას 25 დეკემბერს დაიბადა? პასუხია არა. ბიბლია არსად ამბობს, რომ იესო მშვიდობამას 25 დეკემბერს დაიბადა. ეს 25 დეკემბერი არის წარმართული ღმერთების დაბადების დღე, რომლებიც იყო იესოს მშვიდობამას დაბადებამდე. ბერძნულ ფილოსოფიასა და სხვა მითოლოგიებში მას სწამდათ, რომ ეს იყო მათი ღმერთის დაბადების დღე. ზოგიერთებს სწამდათ, რომ ეს იყო მზის ღმერთის დაბადების დღე. და სხვადასხვა მითოლოგიასა და ფილოსოფიაში ეს არის საერთო დღე, 25 დეკემბერი. ასე რომ ქრისტიანებს, რომ ეს გაიხადათ მარტივად მიღებული იმდროინდელი ხალხისთვის, მათ თქვეს, რომ იესო დაიბადა 25 დეკემბერს. თუ კი წაიკითხეთ ბიბლია, ის ამბობს, რომ მარიამი ალაჰის წყალობამას, რომელიც იყო იესოს მშვიდობამას დედა, როცა ის იყო ფეხმძიმედ და მას უთხრეს შეერყია ფინიკის ხე და ჩვენ ვიცით, რომ ჩამოცვიდა ფინიკი და ვიცით, რომ ფინიკი არ იძლევა ნაყოფს ზამთარში. ამით ჩვენ ვიგებთ, რომ როდესაც იესო მშვიდობამას დაიბადა, ეს არ იყო ზამთარი, არამედ ეს იყო ზაფხული. იესო მშვიდობამას უეჭველად არ დაბადებულა არც 25 დეკემბერს და არც დეკემბერში. ხოლო როცა ქრისტიანი მეკითხება და ვიწყებ დაავადს,
დაავადის გაკეთებას. მე ვეკითხები თუ ვინ არის იესო მშვიდობამას. ის ცდილობს მითხრას, რომ იესო არის ყოვლის შემძლე ღმერთი. შემდეგ მეუბნები, რომ შეგიძლია მათ ჩვენოთ ალსახა ერთ აზროვანი განცხადება შენივე ბიბლიიდან, ბიბლიის ნებისმიერი ადგილიდან, სადაც იესო მშვიდობამას ამბობს, რომ ის ღმერთია ან ეთაყვანონ მას. თუ კი შენ იცი დაავადის გაკეთება ძალიან კარგად, შენ შეგიძლია განაგრძო და დაამტკიცო. ამ შემთხვევების დროს, თუ კი შენ ხარ კარგად გათვითცნობიერებული წამყვან რელიგიებში, შენ შეგიძლია გამოიყენო ეს შანსი და მიიყვანო ისინი ისლამამდე. არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება მათი დათანხმება, რომ რასაც ისინი აკეთებენ სწორია. ალლაჰი ნათადბრძანებს ყურანში, სურა ალ-იმრანში, მესამე სურას 100 აიათში. თქვენ ახართ ყველაზე საუკეთესო თემი, ვინც კი მოვლენილა ხალხთა შორის. მიზეზი, რის გამოც ალლაჰი გვიწოდებს საუკეთესო თემს, არის ის, რომ ბრძანებთ სასურველს და გრძელავთ საძულეს, რადგანაც გწამთ ალლაჰის. ჩვენ ვართ საუკეთესო თემი, რადგანაც ჩვენ ბრძანებთ სასურველს და გრძელავთ საძულეს. ჩვენ უნდა მოუხმოთ მას ჭეშმარიტებისკენ, თავჰიდისკენ და უნდა აუგრძელოთ ცუდის კეთება. არ შეიძლება ბრძანოთ ცუდი და არ შეიძლება მიულოცოთ დღესასწაულები, რომლებიც არის ისლამის სწავლების წინააღმდეგ. რაც არ უნდა გააკეთო არის ის, რომ მოუხმოთ თავჰიდისკენ, გაუკეთოთ ავათი და შეგიძლიათ უყუროთ ჩემს ვიდეოებს, რომელიც არის ისლამისა და ქრისტიანების მსგავსების შესახებ. იყო თუ არა იესო მშვიდობამას ჯვარცმული, არის თუ არა იესო ღმერთი და ასეთი სხვა ბევრი ვიდეო, რომლებიც მოგცემს ინფორმაციას თუ როგორ შეგიძლია გადასცე ისლამის წერილი ქრისტიანებს ამ დღესასწაულების დროს.